Իդեր էրտխոլ մոգես ալմըպիտ ես կախլտ էվրոնի ուս ջորջիա, կագացնով դիմ թավար թեմ էպս ռոմլպս ես ուստլատ ռամդենի մեծ ոչիկի ամբովտ։ Սակարտոլոս ծենտրալ ուրմա սարջովնո կոմիսիամ խուտի պարտիս դա բլոգիս կանդիդատթա սարջովնո ռեգիստրացիա գաղուկմա։ Կորնավիրուսիս պրևենցիս տույս սաշոբավոտ Եվրոպիս կեղնեպշի շեզ ուդվաբիկ իդև ուպրոմ կացրպեպա։ Եվրոկավշիրի տեկնոլոգիուր գիգանտեպց ախալ ռեգուլացիեպց դավուծեսիպց։ Ամերիկի շերթովուլի շտատեպիս սարջովնո կոլեգիամ ջո բայդենիս կամարջվեպա օպիցիալուրա դամտկիցա։ Սակարտոլոս ծենտրալ ուրմա սարջովնո կոմիսիամ խուտի պարտիս դա բլոգիս կանդիդատթա սարջովնո ռեգիստրացիա գաղուկմա սարջովնո սիդան մողսնես նացիոնալ ուրի մոձրավոպիս Եվրոպուլի Սակարտոլոս ստրատեգիա աղմաշեն էբլիս լելոս դա լեիբորի չովուլիպ իրեպի մանդած է ու արսամբովեն մատմակիվրատ պարլամենչի վեղարավին շևա։ Հիգոլ Վաշածե նացիոնալ ուրմոծրավով աստովեպ սամի շեսախեպան պեիսբուկիս գուերծ է դացերամ։ Վաշածե ացխադեպցրոն պարտիս խնձղանելովիս ումբրավ լեսովիս միեր նացիոնալ ուրիմոծրավովիս դիաստան կոմենտարձ է ու արսամբոպս։ Դարոգուրի կովից խրամետիս բոլո ստատիստիկ ասակարթոլոշի 88 սատշի կորոնավիրուսիս գամուսավլենատ կոգանաշի 80 ատաս է մետի տեստի չատարդա ակետան կովիտ դադեպիտատ սամիատաս հվաս 87 մետի ախալի հոտխմատի ատասի շեմտխովիտ որմոց դա մեորի ատգիլսի է։ Չվենի շեմտեգի ռեպորտաժիս գմիրիկի 86 մետից լիսեքի միլևան բեսելի է։ Մաս ովլդղի ուրատ որ պրոնձ է ուծավ սբրձոլ առատգան թպիլիսի սերթերթի կլինիկիս կրիտի կուլի Սալիան հրդուլի է հերթի դղիս աղծերա, միտորով արձ վիցի սատ իծ էպա դղե, սատ ընդավրդ էպա դղե, արից չեն տխոյովիր, ոտա կվիրեպիս գանմալովաշի վերվախ էրխեպ գասուլաս կլինիկի դա, ովիդրիանիմացիաշի իսիսրով իգիվ է դիագնոզիակ թույթոնացտա ռիսկ չկուպշի ամպոլապրիս, շեսապամիսատ պսիկոլոգի որիմ խարդաճերը պացիենտիստույս ձալիան նուշնոլովանի ատ։ Սիրատ իս միսնոմ եկի մեպի արիան գմիրեպի Հիքրոպրոմ պանդեմիա ուսիլվլով դասրուլ դեպա, սոպրիո մոցմիա ուամրավի պանդեմիիստը գվելա պանդեմիա դասրուլ դա։ Արձերտի պանդեմիա արդար չենիլա գվելաս թավիս դրոզ է ուծևս դասասրուլ, իսև է ռոգործ գվելա պեր սամս Եկնոլոգի ուր գիգանտեպց Եվրոկավշիրիս տերիտորիազ է պունկցիոնիրապիստույս մալի ախալից ասեպիս տացուամը ուծավտ, դրուա գադավինացլոտ ռուբրիկաշի կուբի դավիտ կեկենած եստան։ Մագդար նամդուլած դղես դղիս բոլոմ դե Եվրոկավշիրի գամողքրնեպս ոլ որ ախալ դատգենիլ է բաս ես արիս ծիպրոլի սերույս է բիսադած ծիպրոլի բազրաբիս դատգենիլ է բիս սամուշավ վերսի է գամողքրնեպս դղես, դա
დგანან ევროკომისარი მარგარეტ ვესტაგერი და ტიერი ბრეტონი. მათი Irish Times-ში გამოქვეყნეს საერთო განცხადება და წერილი, სადაც ამბობენ, რომ თითზე ჩამოსათვლელი კომპანიების ბიზნეს და პოლიტიკური ინტერესები ჩვენს მომავალს არ უნდა განსაზღვრავდეს. მათი თქმით, ევროკავშირში ციფრულ სერვისებზე მიღებული დადგენილებები 2000 წელს დამტკიცდა, რა დროსაც პრაქტიკულად იმ სახით არ არსებობდა ის ონლაინ კომპანიები და პლატფორმები, რომლებიც დღეს არსებობენ. ასევე და ამბობენ, რომ სწორედ ეს არის იმის მიზეზი, რათა განახლდეს ეს კანონმდებლობა. წესები სავარაუდოდ შეეხება სიძულვილის ენას, ტერორიზმს, ბავშვთა პორნოგრაფიას, ასევე ცრუ ყალბი პროდუქტებისა და უკანონო პროდუქტების გაყიდვას და ყველაზე მეტად ეს წესები გავრცელდება ისეთ გიგანტურ კომპანიებზე, როგორც არის მაგალითად Google და Facebook-ი და როგორც ცნობილია ამ წესების დარღვევის შემთხვევაში მათ მილიონობით და მილიარდობით დოლარის გადახდა მოუწევთ ჯარიმის სახით. ხოლო უფრო კონკრეტულად თუ რა დადგენილებები იქნება და რა წესები იქნება ევროკავშირში სოციალური მედიის კომპანიებისთვის და სხვა ტექნოლოგიური გიგანტებისთვის, ამას დღის ბოლომდე გავიგებთ. მაგდა. მადლობა დავით, ეს იყო რუბრიკა კუბი. საშობაოდ ევროპის ქვეყნებში კორონავირუსის გამო შეზღუდვები მკაცრდება. ნიდერლანდებში კარანტინი უკვე მე-5-ედ გამოცხადდა. იტალიაში კი პესიმისტური მოლოდინი აქვთ იმისა, რომ საშობაოდ ვირუსის გავრცელების მაჩვენებელი გაიზარდება და ქვეყანა კვლავ წითელ ზონაში გადაინაცვლებს. როგორ ემზადება ევროპა ახალი წლის შესახვედრად, დეტალებს სიუჟეტიდან გავიგებთ. ნიდერლანდებში შობის წინ ქვეყნის მასშტაბით მე-5-ედ გამოცხადდა კარანტინი. პრემიერ-მინისტრმა მარკ რუტმა განაცხადა, რომ სკოლები, ნაკლებად მნიშვნელოვანი მაღაზიები, მუზეუმები და სპორტ დარბაზები 19 იანვრამდე დაიხურება. ნიდერლანდების მსგავსად იტალია კორონავირუსის წინააღმდეგ საბრძოლველად ახალ შეზღუდვებს აწესებს. მედიის თქმით, საშობაო არდადეგების გამო იტალიამ შესაძლოა ვირუსის მაჩვენებლით წითელ ზონაში გადაინაცვლოს. vaccino day, cioè una giornata in cui ინგლისიც ამ ტენდენციას მიხვდება. ლონდონი და რამდენიმე ქალაქი შობას მკაცრი შეზღუდვების ფონზე შეხვდება. ახალი შეზღუდვები ძალაში 4 შაბათ შევა. ქვეყნის სამხრეთ აღმოსავლეთ ნაწილში შემთხვევები მკვეთრად იზრდება. სოციალური შეკრებები დასაშვებია მხოლოდ ღია სივრცეებში, რესტორნები კი კიდევ ერთხელ დაიხურება. დიდი ბრიტანეთის ჯანდაცვის მინისტრის მეთ ჰენკოკის თქმით, ზოგიერთ ადგილას კორონავირუსის ინფიცირების მაჩვენებელი ყოველ კვირას 2-ჯერ იზრდება. მან ასევე განაცხადა, რომ თავრობა ვირუსის ახალი სახეობისთვისაც იღებს ზომებს. ჩვენ აღმოაჩინეთ ვირუსის ახალი ტიპი, რომელიც შესაძლოა უფრო სწრაფად ვრცელდებოდეს ზოგიერთ რეგიონში. ჯერჯერობით მას ისევ ვებძვით, როგორც ძველ ვირუსს. ვაქცინაცია უკვე ქვეყნის სხვადასხვა ადგილას დაწყებულია, მათ შორის შოტლანდიის 50 თავშესაფრებში. დახმარებას მალე მივიღებთ, მაგრამ საბოლოო შედეგამდე მაინც შორს ვართ. ფინეთმა და ნორვეგიამ შვედეთს სამედიცინო დახმარება შესთავაზეს, რადგან შვედეთში ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში დატვირთვამ ამ კვირაში 99%-ს მიაღწია. მედიკოსებში დაძაბულობაა, ყოველ თვე 500-მდე სპეციალისტი ტოვებს სამსახურს. გამოსვლებია პარიზში, რესტორნებისა და სასტუმროების დახურვასთან დაკავშირებით ეს დაწესებულებები 20 იანვრამდე არ გაიხსნება. სამშაბათ საფრანგეთში დიდეის აღნიშნავენ, ამ დღეს ქვეყანაში კარანტინი იხსნება. ღამით დაწესდება კომენდანტის საათი და მოგზაურობა ისევ შესაძლებელი იქნება. ასევე მასობრივი ტესტირება მიმდინარეობს საფრანგეთის რამდენიმე ქალაქში. ვარაუდობენ, რომ ტესტირება დროთა განმავლობაში გაფართოვდება. ამერიკასა და კანადაში კი ვაქცინაციის პროცესი დაიწყო. ამერიკის შეერთებული შტატების 150 საავადმყოფო ფაიზერისა და ბიოენტეკის მილიონობით ვაქცინას მიიღებს. კანადას თვის ბოლომდე 250,000-მდე დოზა ფაიზერის ვაქცინით მოამარაგებენ. ქვეყანაში იმედი აქვთ, რომ ძველებურ ცხოვრებას მალე დაუბრუნდებიან. მე დეტალს სიუჟეტიდან გავიგებთ. ამერიკის შეერთებულ შტატებში მასობრივი იმუნიზაციის კამპანია დაიწყო. ქვეყნის 150 საავადმყოფო ფაიზერისა და ბიოენტეკის მილიონობით ვაქცინას იღებს. მაშინ, როდესაც შეერთებულ შტატებში სიკვდილიანობის მაჩვენებელმა 300,000 გადააჭარბა. პრეზიდენტი დონალდ ტრამპი ვაქცინაციის პროგრამას ტვიტერზე გამოეხმაურა. გამოჩნდა პირველი ვაქცინა. გილოცავ ამერიკა, გილოცავ მსოფლიო. ქვეყანას იმედი აქვს, რომ აპრილის შუა რიცხვამდე 100 მილიონამდე მოსახლე აიცრება. პარალელურად კი შეერთებულ შტატებში კორონავირუსით კიდევ უფრო მეტი ადამიანი ინფიცირდება. ნოემბრის შემდეგ სიკვდილიანობის მაჩვენებელი მკვეთრად გაიზარდა. შეერთებულ შტატებთან ერთად კანადამაც დაიწყო ვაქცინაციის პროგრამა, რომელთაც პირველ რიგში ფრონტის წინა ხაზზე მყოფთ დაეხმარება. კანადა ამერიკასა და ბაჰრეინის შემდეგ მესამე ქვეყანაა, რომელმაც ფაიზერის ვაქცინა დაამტკიცა.
It's fantastic because we can hopefully get rid of. ჩემი აზრით ეს ფანტასტიკურია, რადგან იმედი გვაქვს, რომ თავიდან ავიცილებთ კორონავირუსს, ან შევამციროთ მის ეფექტს და დავუბრუნდებით ადრინდელ ცხოვრებას. As we used to, but better. თვის ბოლოს კანადა 259,000 ვაქცინის დოზას მიიღებს. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი წლის შემაჯამებელ ღონისძიებას მართავს. საქველმოქმედო ფონდი, რომელიც 2018 წელს შეიქმნა, დაჭრილი ქართველი მებრძოლების თანადგომასა და დახმარებას ისახავს მიზნად. არსებობის განმავლობაში ფონდს არაერთი საქველმოქმედო აქცია აქვს ჩატარებული. 2020 წლის ბოლო ღონისძიებაზე დამსწრე საზოგადოება ფონდის შემოწირულობებისა და საჭიროებების შესახებ წლიურ ანგარიშს ეცნობა. სასტუმრო რედისონ ბლუ ივერიაში ჩვენი ჟურნალისტი ალეკო გვეტაძე იმყოფება ის ფონდის საქმიანობასა და მიმდინარე ღონისძიებების შესახებ უფრო მეც გვეტყვის. ალეკო, ვინ ესწრება ღონისძიებას და რა ფორმატში მიმდინარეობს ის? დიახ, მაგდა, ღონისძიება სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი 2018 წლიდან ფონდს უკვე კომპანია სიქნეტი ხელმძღვანელობს და ამ ფონდის საქმიანობის ძირითად მიზანს წარმოადგენს საქართველოში დაჭრილ მებრძოლთა დახმარება. ეს ითვალისწინებს მათ შორის ჯანმრთელობის და სხვადასხვა ზიანის მიყენების შემდეგ რეაბილიტაციის კურსს, ასევე საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას. კომპანია სიქნეტი ყოველწლიურად სტანდარტულად $300,000 დონაციას ახორციელებს ამ ფონდში და ფონდში ასევე შემოწირულობას ახორცელებენ კერძო პირები თუ სხვადასხვა ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები. დღევანდელ ღონისძიებას კორონა პანდემიით გამოწვეული შეზღუდვების გამო საკმაოდ ცოტა დამსწრე ყავდა, თუმცა იმყოფებოდნენ დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, ასევე სტუმრები საქართველოს მთავრობიდან. უფრო მეც ფონდის საქმიანობის და სხვა დეტალების შესახებ უკვე ფონდის დამაარსებელი ბატონ გიორგი რამიშვილი გვეტყვის, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება. მოგესალმებით ბატონ გიორგი და მადლობა რომ გვერდებით. თუ შეგიძლიათ გვითხრათ, რა არის კონკრეტულად ფონდის დაარსების მიზანი და რატომ დაარსეთ ეს ფონდი საქართველოში? დიდი მადლობა მოწვევისთვის. ფონდის დაარსების მიზანი არის, რომ დავეხმაროთ ჩვენ დაჭრილ მეომრებს, მათი მხარდაჭერა, მათ ოჯახებს და ასევე მათ ოჯახის წევრებს. და ეს უკვე მესამე წელია ეს ფონდი არსებობს. და საკმაოდ წარმატებულად მიმდინარეობს. რა თქმა უნდა, ჩვენ ყოველ წელიურად გვინდა რომ გავზარდოთ ეს შემოწირულობა. უკვე სხვადასხვა ბიზნეს ჯგუფები გვეხმარებიან, შემოდიან სხვადასხვა შემოწირულობით და ეს უკვე ძალიან კარგი მაგალითია ბევრი სხვა ადამიანისთვის. მნიშვნელოვანია და ნიშანდობლივია ის, რომ მარტო წელს მაგალითად აი ამ ჩვენი შემოწირულობებით თავდაცვის სამინისტროსთან ერთად, იმიტომ რომ 50-50 ესე ვაფინანსებს ჩვენ და თავდაცვის სამინისტრო, აი როგორც ბონდის დირექტორმა აღნიშნა, 24 გადაუდებელი ოპერაცია ჩატარდა აი ამ დაჭრილი მებრძოლებისთვის და ეს მე მგონი ბევრ რაღაცაზე მეტყველებს. ასევე ძალიან სასიამოვნოა, რომ ესეთ დროს, ესეთი გაჭირვება, ესეთი ასე ვთქვათ პანდემიის პერიოდში, როდესაც შეკრებაც კი რთულია, აი ესეთი ხარდაჭერა გამოიჩინეს საქართველოს პრეზიდენტმა, თავდაცვის მინისტრმა, ამერიკის, ევროკავშირის ელჩებმა, ასევე საფრანგეთის ელჩმა და სხვადასხვა ნატოს წარმომადგენელმა, სამხედრო ატაშეებმა. აი ესეთი მხარდაჭერა და მაინც იყო ჩართულობა. და ჩართულობა იყო ზუმით ბიზნეს ასოციაციის წევრები, სხვადასხვა ბანკები და ასე შემდეგ და ეს ნიშნავს, რომ ეს ფონდი კიდევ უფრო გაიზრდება და კიდევ მეტ სიკეთეს მოუტანს ჩვენ დაჭრილ მებრძოლებს. ბატონ გიორგი, რამდენად მნიშვნელოვანია კერძო სექტორის ჩართულობა ასეთ საქველმოქმედო საქმიანობაში? იცით რა არის, ეს გადამწყვეტია. ეს მარტო კერძო სექტორი არა, ეს მთელი საზოგადოება უნდა ჩაერთოს, იმიტომ რომ დაჭრილი მეომარი არის ის ადამიანი, ვინც ჩვენ გამო თავის ჯანმრთელობას, თავის სიცოცხლეს წირავს ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის, ჩვენი ცხოვრების წესისთვის და ამის არ დანახვა, ამის არ დაფასება, ეს ჩემი აზრით წარმოუდგენელია და ამიტომ ჩვენ გავიგეთ, რომ ესეთ ფონდი არ არსებობს 3 წლის წინ, დაუყოვნებლივ დავაარსე და აუცილებლად ჩვენ კიდე გავზდით ამ დაფინანსებას.
გარდა ამისა, კიდე ძალიან საინტერესო იყო, რომ ჩვენი პარტნიორები ამერიკიდან, რომლებიც რამოდენიმე ძალიან დიდი ფონდი ჩვენთან უკვე კავშირში არის, ჩვენ ერთად ცვლით აზრებს და რაღაც პროექტებს ერთობლივად გეგმავთ. და ეს ხალხიც, ასე ვთქვათ, თავიანთი ვიდეო გზავნილები გამოაგზავნეს და რა თქმა უნდა, ეს ძალიან სასიამოვნოა, ესე დიდი ფონდები გამჩენენ გვერდში გვიდგანან და პირველივე დღიდან ხარში დაგვიდგნენ და ესეც სასიამოვნო ამბავია. ძალიან დიდი მადლობა თქვენ უსმენთ ფონდის დამაარსებელს ბატონ გიორგი რამიშვილს. ჩვენ ასევე შეგვიძლია მოვისმინოთ განცხადებები, რომლებიც ევრონიუს ჯორჯიასთან გააკეთეს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩმა კელი დეგნანმა და ევროკავშირის ელჩმა საქართველოში კარლ ჰარცენმა. ჩემთვის დიდი პატივია ასეთ მნიშვნელოვან ღონისძიებაზე დასწრება. მე მხარს უჭერი ხალხს, ვინც საკუთარი სიცოცხლე რისკის ქვეშ დააყენა იმისთვის, რომ საქართველოს უსაფრთხოება და ნატოს ინტერესები დაეცვა. ამიტომაც ამერიკის შეერთებული შტატებისთვის აქ ყოფნა ნამდვილად დიდი პატივია. დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდი არა მხოლოდ ჯარისკაცებს, არამედ მათ ოჯახებსაც ეხმარება. მნიშვნელოვანია, რომ ეს ფაქტი გავაცნობიეროთ, დავაფასოთ და მხარი დავუჭიროთ ჯარისკაცებსა და მათ ოჯახებს. მე მადლიერი ვარ, რომ ამ ღონისძიებაზე მომიწვიეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან მე საქართველოს შეარაღებული ძალების დიდი გულშემატკივარი ვარ და ვაფასებ ქართველი ჯარისკაცების მიერ ავღანეთში და ევროკავშირის მისიებისთვის შესრულებულ საქმიანობას. ეს ნამდვილად შთამბეჭდავია. მე აქვარი იმისთვის, რომ პატივის სემა გამოვხატო მათ მიმართ, ვინც საკუთარ სიცოცხლეს რისკის ქვეშ აყენებს. როგორც უკვე განვაცხადე, დიდი პატივი ახლა ამ ღონისძიებაზე ყოფნა. დღევანდელი ღონისძიება ონლაინ ფორმატში მიმდინარეობდა, მისი ტრანსლირება ხდებოდა Facebook-ის საშუალებით და დაინტერესებულ პირებს შეეძლოთ დონაცია, თავიანთი შემოწირულობა განეხორციელებინათ მითითებულ ანგარიშზე. სულ ამ ფონდის მიერ 2020 წელს განხორციელდა 650,000 ლარზე მეტის მობილიზება, რომელიც დაჭრილ მებრძოლთან დასახმარებლად განაწილდება. რაც შეეხება ფონდის საქმიანობას, როგორც ფონდის დაფუძნებელმა თავად რამდენიმე წუთის წინ თქვა, კიდევ აპირებენ ამ შემოწირულობის გაზრდას, რათა მეტი მხარდაჭერა იგრძნონ საქართველოს სხვადასხვა ომებში დაჭრილმა ადამიანებმა. დიდი მადლობა, ეს იყო ალეკო გვეტაძე, ის დაჭრილ მებრძოლთა თანადგომის ფონდის წლის შემაჯამებელი ღონისძიების შესახებ საუბრობდა. გადაცემაში კი რეკლამის დრო არ გადართო, თქვენ ძალიან მალე დავბრუნდებით. ამბები დღისით გრძელდება. ამერიკის შეერთებული შტატების კანონმდებლების ჯგუფმა კონგრესს ახალი საკანონმდებლო პაკეტი წარუდგინა, რომელიც კორონავირუსის პანდემიის მიერ გამოწვეული ეკონომიკური ზარალის ანაზღაურებას ისახავს მიზნად. დამტკიცების შემთხვევაში მთავრობა მოქალაქეების დასახმარებლად 908 მილიარდ დოლარს გამოხობს. სამოქმედო გეგმის შედგენაში მონაწილეობა მიიღეს როგორც დემოკრატებმა, ასევე რესპუბლიკური პარტიის წევრებმა. ჩვენ ეს შევძელით. კანონმდებლობა მზადაა. ეს არის 908 მილიარდი დოლარი, რომელიც ამერიკელ ხალხს ასე ძალიან სჭირდება. მინდა ყველა, ვინც გვიყურებს, იცოდეს, რომ ვაშინგტონში მხარეებს ჯერ კიდევ შეუძლიათ კომპრომისის მიღწევა. არ დაუჯეროთ, თუ რას გეუბნებიან სხვები. ამ ერთი თვის განმავლობაში ჩვენ ვიმუშავეთ ერთად, რომ მოქალაქეებს დახმარებოდით. ამ ცვლილებებით ჩვენ გავზდით დახმარებას უმუშევრებისთვის და უფასო სასადილოებს გავხსნით. 6000 people in New Jersey yesterday were diagnosed with COVID-19. ბუში ნიუ ჯერსიში ერთ დღეში 6000 ადამიანს დაუდასტურდა COVID-ი. ჩვენ შტატში არსებული მცირე ბიზნესების 30% დაიხურა. ბევრი ამერიკელი პირველად აღმოჩნდა საჭმლის რიგში. ბევრი მეხანძრე, პოლიციელი და მასწავლებელი შობას სამსახურს დაკარგავს. And yet here we are 9 months. ჩვენ ამდენი ხანი გაჩერებულები ვიყავით და ამერიკულ ოჯახებს არ ვეხმარებოდით. ეს ყველაფერი დღეს დამთავრდება. Until today. It's really bad. მდგომარეობა ოჰაიოში ძალიან მძიმეა. მე უკვე მესამე მეგობარი დავკარგე. ჩვენ ყოველას ხონია მსგავსი გამოცდილება. ამას ზემოდან დაზარალებული ეკონომიკა ემატება. ბევრი ამბობს, რომ ეკონომიკის საქმე უკეთ ვიდის, მაგრამ ეს სიმართლე არაა.
ამერიკის შეერთებულ შტატებში საარჩევნო კოლეგიამ კი საპრეზიდენტო არჩევნებში ჯო ბაიდენის გამარჯობა დაადასტურა. კალიფორნიის შტატში მან მოქმედ პრეზიდენტს დონალდ ტრამპს 5 მილიონი ხმით გადაასწრო. ამ გზით საარჩევნო კოლეგიის 270-ხმიანი ბარიერი გადალახა და არჩევნებში საბოლოო გამარჯობა მოიპოვა. მოქმედი პრეზიდენტი დონალდ ტრამპი არჩევნების შედეგებს კვლავაც არ აღიარებს და ბრძოლას განაგრძობს. საარჩევნო კოლეგიის წევრებმა საპრეზიდენტო არჩევნებში ჯო ბაიდენის გამარჯობა დაადასტურეს. ეს იყო ბოლო ეტაპი, რომელმაც საბოლოოდ დაიკავოს პრეზიდენტის თანამდებობა. კენჯისხრის მთავარი ეტაპი მას შემდეგ დადგა, რაც გასულ თვეს კალიფორნიის ამორჩეულმა 5 მილიონი ხმით ბაიდენის გამარჯობა დაადასტურა. ამით მან საარჩევნო კოლეგიის ხმათა 270-იანი ნიშნული გადალახა, რომ არჩევნებში გამარჯობა მოეპოვებინა. ამ მომენტმა დამატებითი მნიშვნელობა შეძინა მიმდინარე წელს, ვინაიდან დონალდ ტრამპი არ აღიარებს არჩევნების აგებას. მოგვიანებით არჩეულმა პრეზიდენტმა, რომელსაც ყველა აწუხებს, მოსახლეობას მიმართა. ჩვენ ხალხმა ხმა მივეცით. რწმენამ ჩვენ ინსტიტუტების მიმართ გაამართლა. ჩვენი არჩევნების ერთიანობა დაურღვეველია. ახლა დროა, რომ გადავშალოთ შემდეგი ფურცელი, როგორც ეს ადრეც ყოფილა ჩვენს ისტორიაში. უნდა გავერთიანდეთ, რომ განვიკურნოთ. როგორც ამ საპრეზიდენტო კამპანიის დროს აღნიშნე, მე ვიქნები ყველა ამერიკელის პრეზიდენტი. ჩვენ ყველა ერთად უნდა დავდგეთ და ვიმუშაოთ, რომ ქვეყანაში სიმშვიდემ დაისადგუროს. ტრამპი არჩევნებთან დაკავშირებით მიღებულ გადაწყვეტილებას უარყოფს. მის აზრს იზიარებს მისი თანაპარტიელების საკმაოდ დიდი ნაწილიც. არჩევნებთან დაკავშირებით გამოწვეული დაძაბულობა გასულ უქმეებზე იყო ვაშინგტონშიც. ტრამპის მხარდამჭერებმა ძალადობრივი ქმედებებითა და შეძახილებით შეაჩერეთ ხმების მოპარვა საპროტესტო მსვლელობა გამართეს. არ გადართოთ, ჩვენ მცირე პაუზის შემდეგ დაუბრუნდებით. განვაგრძობთ გადაცემას. ბარსელონაში ცოცხალ მუსიკას მონატრებული საზოგადოებისთვის გამოსავალი იპოვეს. ეპიდემიოლოგები სამედიცინო კვლევას ატარებენ, რომლის მიხედვითაც პროექტში მონაწილე 1000 ადამიანს ანტიგენზე დაფუძნებული ტესტი ჩაუტარდება. მათგან 500 მონაწილეს ამ ტესტის პასუხების შემდეგ ბარსელონას აპოლოს თეატრში კონცერტზე დასწრების საშუალება ექნება. საკონცერტო დარბაზში ეგრეთ წოდებული საკონტროლო ჯგუფები შეიქმნება, რაც ორგანიზატორებს საშუალებას მისცემს გაანალიზონ ანტიგენის ტესტის პასუხი. ეს მიუხედავად იყო თუ არა ვირუსი გადამდები. ბარსელონაში ცოცხალ მუსიკას მონატრებულ 1000 ადამიანს ანტიგენზე დაფუძნებული ტესტი ჩაუტარდათ. ტესტის პასუხის მიხედვით ეპიდემიოლოგებმა მხოლოდ 500 მათგანს მისცეს ბარსელონას აპოლოს თეატრში კონცერტზე დასწრების უფლება. სამედიცინო კვლევაში მონაწილეობისთვის განცხადება თავიდანვე შევიტანე, შემდეგ დადებითი პასუხიც მივიღე და ვიფიქრე, რომ ჩემი მონაწილეობით ორგანიზატორებს დავეხმარებოდი. საკონცერტო დარბაზში ეგრეთ წოდებული საკონტროლო ჯგუფი შეიქმნება, რაც ორგანიზატორებს საშუალებას მისცემს გაანალიზონ, იყო თუ არა ვირუსი გადამდები, მიუხედავად ანტიგენის ტესტის პასუხისა. ამ კვლევით იმის ჩვენება გვინდა, რომ თუ სწორ ზომებს მივიღებთ, საკონცერტო დარბაზები შესაძლოა უსაფრთხოც იყოს. 1000 მონაწილიდან თითოეული PCR ტესტ ჩაიტარებს კონცერტამდე და კონცერტიდან 8 დღის შემდეგ. PCR ტესტი ეპიდემიოლოგებს საშუალებას მისცემს დაადგინონ, რამდენად სწორი იყო ანტიგენის ტესტი და იმ შემთხვევაში თუ არ იყო, გადაზეს თუ არა ვირუსი კონცერტის სხვა მონაწილეებს. 1000 მონაწილიდან მხოლოდ 500 დაესწრება კონცერტს. დანარჩენ 500-ს კი დამატებითი კვლევა 8 დღეში ჩაუტარდება. ამ კვლევის საშუალებით ჩვენ გავიგებთ, იყო თუ არა ეფექტიანი ანტიგენის ტესტი იმ 500 ადამიანისთვის, რომლებიც კონცერტს დაესწრნენ. შევადარებთ დანარჩენ 500 ადამიანს, რომლებსაც დიდი ალბათობით ცხოვრების იგივე სტილი ჰქონდათ და მსგავსი საფრთხის ქვეშ იყვნენ. საკონცერტო დარბაზები ბარსელონაში სულ ახლახანს გაიხსნა, თუმცა ღონისძიებებზე დამსწრთა მხოლოდ შეზღუდული რაოდენობა დაიშვება. პანდემიის გამო ესპანეთში ჯერ კიდევ მოქმედებს შეზღუდვები. ესტონეთის დედაქალაქ ტალინში სანტა კლაუსების კონგრესი გაიმართა. პანდემიდან გამომდინარე ღონისძიება ონლაინ რეჟიმში შედგა. მას ასამდე ქვეყნიდან 8500 სანტა დაესწრო. კონგრესის მიზანი საშობაო განწყობის შექმნასთან ერთად გაეროს ბავშვთა ფონდისთვის შემოწირულობის შეგროვებაა. დროა დავიწყოთ კონგრესი. მოდით მოვიაროთ მსოფლიო და ვნახოთ, როგორ აღნიშნავენ შობას.
and see how Christmas is celebrated. Pandemiis periodchi mkholod samsakhuri da ojakhuri tu megobruli sheklebebi ar gadasula online rejimshi. Soplio Santa Clausebis ki ertmanet virtualur platformaze khvtebia. Estonetis dedakhalak Tallinshi gamartul Santa Clausis kongres 8500 Santa Clausi 100 kveqnidan chaerto. Arktikuli tsridan gilotsavt shoba akhaltsos. Qelani miqvarkhart. Shobas gilotsavt. წინა საშობაო შეკრების მიზანი მხოლოდ საშობაო გაწყობის შექმნა ან შობის ღამისთვის მზადება არ ყოფილა. კონგრესზე გაეროს ბავშვთა ფონდისთვის შემოწირულობის გაღებაც არის შესაძლებელი. შეხვედრის ლოზუნგია შობა არ გაუქმდება. სანტა კლაუსის ანსამბლმა განწყობა შესაფერისი მუსიკით შექმნა. წელს მრავალი პროფესიონალი სანტა კლაუსი საჩუქრებს ონლაინ რეჟიმში გასცემს. სანტასთვის საჩუქრების სიების გაგზავნა წინასწარ ფოსტით არის შესაძლებელი. კონტესტაურონის ჯორჯიას გუნდი მუშაობს. მადლობა იმისთვის, რომ ჩვენს გვერდით იყავით.